დავით უსუფაშვილი გიორგი კვირიკაშვილს თავისუფლებას ულოცავს. მართლ გუნდს კი კრიზისიდან გამოსასვლელად სამ წინადადებას თავაზობს. შენების მოძრაობის ლიდერი მიიჩნევს, რომ პრემიერ-მინისტრი ისევ ბიზინა ივანიშვილი უნდა გახდეს. სუსმა უნდა შეწყვიტოს პოლიტიკური პროცესების მართვა და უახლოესი საპარლამენტო არჩევნებისთვის ქვეყანა დაუყოვნებლივ უნდა გადავიდეს პროპორციულ საარჩევნო სისტემაზე. ეს ჩვენ მოგცემდა ერთი მხრივ პოლიტიკური გადაწყვეტილების მიღების უნარის მქონე მთავრობას და სტაბილურ მთავრობას. მეორე მხრივ ეს მოგცემდა ჩვენ უფრო ეფექტურ ადმინისტრაციულ მართველობის სისტემას, სადაც უწყებები თავიანთ საქმეს უკეთ გააკეთებდნენ და მესამე მხრივ გააჩნდა უახლოესი მომავლის პირობებში პოლიტიკური ცვლილების, ცივილიზებული პოლიტიკური პროცესის წარმართვის საშუალებას. ივანიშვილი პრემიერად სუსი თავის კომპეტენციებში პროპორციული არჩევნები ხალხს. ამ ფორმულაში თუ ეს იქნება გაზიარებული, მე დარწმუნებული ვარ, ბევრი მტკივნეული საკითხისთვის მოიძებნება გამოსავალი იმისთვის, რომ მეტი დანაკარგები არ განიცადოს ქვეყანამ.